მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო დღეს გვექნება ჩვენ პროგნოზე მომდევნო თვის, ვისაც უყვართ ეს პროგნოზები, მოდის შემდეგი ულამაზესი თვე და ვნახოთ ახლა რა გველოდება, ხო, ჯერ ვნახოთ ვისთვის იქნება, სიგნიფიკაციას გავაკეთებთ, ვინც პირველად არის ასეთ გაშლაზე, მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე და ჩვენ აქ ვაკეთებთ სამ თემას ვიხილავთ ხოლმე. კარიერა, ფინანსები, ურთიერთობა და ვარიანტები აქ არ არის, მარტო ეხლა ენერგიას ნახავთ, თუ თქვენი ენერგია, თქვენი თავი თუ იცანით, ესე იგი თქვენი იქნება ეს გაშლა თქვენთვის. თუ არა, შეიძლება დავუშვათ დაჟე თუ რეზონირდებათ, ზოგჯერ არის სამივე სფერო მერე. რეზონირდება თუ არა და შეიძლება რომელიმე. ნუ ეს საჯარო გაშლა ყოველთვის მაგას ვაფრთხილებ ხოლმე. რომ იცოდეთ თქვენ ხო, რომ ჩვენ ვიღებთ მხოლოდ ჩვენს რაც ჩვენ გვეკუთვნის, რასაც ეს თქვენი ინტუიცია ყოველას გაქვთ გადასარევი. ამიტომ ვიხდები რომ თქვენია თუ არა. так, რა თქმა უნდა შევხედოთ. აბა, ეხლა რა ენერგიას მე მიაქციოთ ყურადღება. მომდევნო თვეში რაც ეხება სამსახური კარიერა, სამსახური, ზოგს, მოდის ინფორმაცია და აქ რა მითითება იქნება ისეთი მნიშვნელოვანი, მოდით აი ასე გავაკეთოთ ჩვენ მთელი თვის განმავლობაში, ხო? так, ფინანსები ახლა ვნახოთ, რა თქმა უნდა. ფინანსებს რაც შეეხება ფინანსები. так, ფინანსური მდგომარეობა თქვენი რა ენერგიებს მე მიაქციოთ ყურადღება და რა თქმა უნდა ურთიერთობა. დამაგდან და მოვიდა მითითებაც არის, ხო? აქაც რამე ისეთი მნიშვნელოვანი და ურთიერთობასაც შევხედოთ ახლა ჩვენ. ურთიერთობასაც შევხედოთ, მე თუ დაგჭირდება მან არასაც გამოვიყენებ, მაგრამ ნუ ჯერ ახლა აი დასწრას ავიღებ, რომ მიპასუხოს თქვენს რა გელოდებათ ოქტომბერში ურთიერთობაზე და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. всё, დავიწყოთ ახლა ჩვენ. გოგოები დაიჭირეთ ვიღაცასთან, მოდის იმპერატორი და ვისი სიყვარულით. ნახოთ რა იმპერატორი ჩქარობს თქვენთან აქ. так, ვისთვის იქნება გაშლა. так, მოდი აქა. ვახ, რა ენერგიებში ხართ ახლა თქვენ. так, გამარჯობათ. ну, აქ როგორი სიტუაცია, იცით, რა ენერგიებში ხართ ახლა. პრინციპში მოდით ახლა გოგოებო ცოტა ორი წამი დაუთმოთ ბიჭებს. იმიტომ რომ მაინც ამათი ენერგია ჯერ გამოვიდა, ხო, ბიჭებო, ვინც თქვენ უყურებთ, თქვენ რაღაც ძალიან მაგარი ენერგიაში გამოდიხართ, რაღაცა დაასრულეთ თქვენ ხანძლივი პერიოდი, სადაც მიდიოდა თქვენი რაღაცა ტრანსფორმაცია, ალბათ, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის ახლა მაღალი ძალები რაღაცას გვაჩვენებენ ჩვენ, რომ იყო აქ რაღაცა პერიოდი თქვენთვის, რომ იყავით რაღაც ძალიან ისეთ პერიოდში რა, ну, რაღაცა შეიძლება ან შეიძლება даже როგორ ხო, რაღაცა ისეთ ისტორიებში იყავით, რომ აი, ჩუმად იყავით რა, ჩუმად. და გოგოებო, თქვენთვის აქ როგორი სიტუაცია, თქვენ ვიღაც ადამიანზე ფიქრობთ, მნიშვნელოვან ადამიანზე თქვენთვის, ვინც არის ეხლა მან ზილზე თქვენგან, ან შეიძლება დიდი ხანი არის, არ ჩანს ეს ადამიანი, რაღაცა სიჩუმე არის, ხრა? მაგრამ თქვენ ელოდებით შეიძლება მაგის გამოვლენებას. კიდე თუ დაუშვათ რამე ეხება საქმეს, აქ თქვა დაუშვათ თქვენ ხართ ესეთ ენერგიაზე, თქვენ ახლა გეგმავთ რაღაცა სერიოზულს თქვენს მომავალზე, ანუ ხარ თქვა ახლა მამაკაცის ენერგიებში, იმიტომ რომ მე ვიღებ პასუხისმგებლობა ჩემ ცხოვრებაზე, მე თუ არა, აბა რანაირად მე უნდა დავგეგმო, მე უნდა ვიფიქრო, მე უნდა, ანუ ცოტა გაგეზარდოთ რაღაც ერთი ადგილი ეთყობა რა, რომ ყველაფერი აიღეთ თქვენს თავზე რა. კიდე ახლა აქ რა არის უფრო? ხო, ну რაღაცა სირთულეები, რომელიც გაქვს, შეიძლება თქვენ ახლა აქ როგორ პერიოდში ხართ, რაღაცა ბევრი პრობლემები შეიძლება შეგექმნათ, ხო, თქვა შეიძლება რამე გრანდიოზული, აქ
გოგოებო თქვენ თუ გეხება თქვენს ანუ სუსტ მხარეებზე აიღეთ იმისთან პასუხისმგებლობა, რომ დედაშვილს ვერ აიყვანს რა, ყველაფერი მე უნდა გავა და რა უნდა გავაკეთო არ იცით, იმიტომ რომ ეძებთ რაღაც გამოსავალს, ცდილობთ მაქსიმალურად რომ რაღაცას ფიქრობთ, სადღაც ჩქარა შეიძლება უნდა გადაწყვეტოთ რაღაცა მომენტები, სიტუაცია რომ გითხრათ ახლა აქ არის ადგილი არ არის თქვენთვის. ვიღაცა სხვათა შორის აი ეს ამ ადამიანსაც შეიძლება ელოდებით და ან შეიძლება კიდე თუ ეს ადამიანი არ ჩდებოდა კი თქვენთვის სულისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ ნამდვილად გენატრებათ ეს ადამიანი, მაგრამ თითქოს დავკარგე ადამიანი, რომელიც იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი. ანუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა შეიძლება შეწყვეტეთ ურთიერთობა, ან ეძებთ გამოსავალს, შეიძლება ელოდებით მის ჩამოსვლას რა. აი ესეთი სიგნიფიკაცია არის, ნახოთ ახლა ჩვენ რას გვეტყვის ჩვენ მომდევნო თვე რა, ვინც ახლა უყურებს ოქტომბერი. აჰა, так, რატომ მოდი აქეთ ახლა ნორმალურად. შემიძლია გითხრათ, რომ აქ არის როგორი სიტუაცია, ნახეთ. თქვენ იღებთ თქვენს თავში პასუხისმგებლობას თქვენ მომავალ გზაზე. თქვენ გამოდიხართ რაღაცა ისეთი ისტორიიდან, სადაც გქონდა თქვენ რაღაცა მიჯაჭვულობა შეიძლება იყო. არჩევანის წინ შეიძლება დაგაყენოს თქვენ აი აქ მაღალი ძალები დაგაყენებენ ნამდვილად ბიჭებო თქვენთვის თქვენ ნამდვილად გამოსავალს იპოვით რა აი აქ რაღაც თუ გქონდათ ახლა ჩუმად თუ იყავით ალბათ რაღაცა ძალა გამოგიყვანთ так კიდე ეს ხმალების მეფე გენაცვალეთ აქ რაღაცა მონატრებული ხმალების მეფისგან მიიღეთ რამე შეტყობინებას იმიტომ რომ შეიძლება აქ დაუშვათ ახლა ადამიანი თვითონ შეიძლება და ეს ადამიანიც არის მონატრებული დაუშვათ და რაღაცა პერიოდი რთული დასრულდება და გამოსვლა ელოდებოდა თვითონაც ბიჭი ხო დაუშვათ რომ აი უკვე ეს მანძილი იმხელა არის აქ სიცივე რაღაც ვერ გრძნობდა ადამიანი თბილ ენერგიებს და დასრულდა იმიტომ რომ შეიძლება აქ რაღაც სამუშაოზეც იყო წასული და მაგისგან არაფერი არ ჩანდა ან შეიძლება სამუშაოს ეძებდა აქ შეიძლება გქონდა რამე თქვათ კიდე ბიჭებისთვის ახლა ეს რამე ისეთი ოჯახში რამე საქმეები უნდა დაესრულებია და უნდა გამოსულიყო თუ დაუშვოთ გოგოებო ბიჭი ან არ იყო თავისუფალი ან რაღაცა საქმეები გქონდა ან შეიძლება პასუხისმგებლობა აკისრე ადამიანს თქვათ ოჯახზე შეიძლება თავისი თქვათ პირადი ოჯახი შეიძლება თქვათ მშობლების ოჯახი ხო თავისი ხო ხდებით რა ცოლი და შვილები არა მაშინ იქ რაღაცა პრობლემები დაასრულა იმიტომ რომ არ გქონდა საშუალება გამოჩენის რაღაცა დაასრულა და შეიძლება გამოჩდეს რა ან აპირებს გამოჩენას აი ეგეთი რამე იმიტომ რომ აი აქ უკვე პოზიცია ისეთი რომ ადამიანი თქვათ როგორ არის იცით ახლა ამ ადამიანისგან თქვენ ელოდებოდეთ შეიძლება შეტყობინებას და კი მიიღებთ და აქ რა არის ანუ არჩევანი გააკეთა აქ ადამიანმა, იცით, თქვენ არჩევანს აკეთებს ეს ადამიანი, რომ უკვე შეიძლება იყო, გაიგეთ, აი აქ ესეთი ენერგია, რომ იმდენად მინდა, იმდენად მენატრება, იმდენად მიზიდავს, იმდენად რომ უკვე აი რაღაცა ძალა აიძულებს ამ ადამიანს, რომ რაღაცა რა, ახლა მე-15 ენერგია ესეთი ძალა არის, რომ კი, გქონდა მაგას ახლა შეიძლება წინააღმდეგობა, მაგრამ მაინც აი ყველაფრის მიუხედავად შეიძლება გამოჩნდეს, იმიტომ რომ ძალიან ეს გზა, რომელსაც ეს ირჩევდა, ხო? აი უნდა ეს თავისი ლამაზი გვერდხების დედოფალი, იმიტომ რომ ძალიან ენერგიებში ნახეთ როგორ ხართ თქვენ ახლა ერთი და იგივე ენერგიაში ხართ, შეიძლება თქვენს შეიძლება ელოდებით ამ ადამიანს და გამოჩნდება ეს ადამიანი შემიძლია გითხრათ რა იქნება ეს რაც ურთიერთობაზე კატარებთ თუ დაუშვათ რაღაცა საქმიანი თემა არის აქ თქვენ იღებთ ყველაფერს თქვენს ხელში იმიტომ რომ რაღაცა ახალი პროექტი შეიძლება გააქვთ და თქვენ მაქსიმალურად მთლიან ენერგიას დებთ იმ თქვენ საქმეში იმიტომ რომ ელოდებით რომ შედეგი ექნება აუცილებლად იმედიც გააქვთ იმიტომ რომ მთელი გონება თქვენი მთელი
ენერგია ყველაფერს მაგაში უშევ და აქ იქნება წინსვლა ძალიან მაგარი რა, იმიტომ რომ თქვენ აქ ახლა ყველაფერი კი აქ გამოჩნდა თქვენს დაუშვათ ისე რა ქვია, აჩვენებთ მაქსიმალურად თქვენს პროფესიონალიზმს და აქ იქნება ეს გზა, რომელიც თქვათ თქვენ აირჩიეთ და ფიქრობდით გამოვა თუ არა, იმიტომ რომ დამოკიდებული ხართ, მთელი თქვენი ქმედება მანდ იქნება აუცილებლად შედეგი უნდა გქონდეთ, აუცილებლად. კი ბატონო და დამშვიდდებით. რაღაცა რთული პერიოდი დასრულდება, იმიტომ რომ ახალი ეტაპი დაიწყება. თქვენ შეიძლება არც ფიქრობდით, რომ თქვა დაუშვათ როგორ ანაირად, მაგრამ უზომოდ კმაყოფილი იქნებით თქვენ აი აქ იმით, რაც გელოდებათ. ხო, დაასრულებთ მუშაობას რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი რამე, ანუ აქ როგორ არის იცით, ეგრევე გაჩვენებს თქვენ სამყარო, რომ შანსი გაქვთ, რისიც გეშინოდეთ და აუცილებლად ბედი თქვენსკენ არის. ნუ მოდით ახლა ვნახოთ უკვე ჩვენ სფეროების მიხედვით როგორ იქნება, ხო? აგიჭრებთ ახლა აქაურობა. მოდით აბა საქმეში გადავედით, საქმიანი სიტუაციები რა ხდება აქ. საქმიანი სიტუაციები, ნუ ხო გეუბნებით რა. პრინციპში სიტუაცია, რომელიც იყო, აი გვაჩვენებენ ეს შეიძლება დაუშვათ რაღაცა დიდი ხანია თქვათ, აი ნახეთ პირველი რა მომდის, თქვათ, იმიტომ რომ მთვარი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ну, საერთოდ ყველა მნიშვნელოვანი, მაგრამ რას აჩვენებს იცით, როცა ადამიანს დიდი ხანი გქონდათ, აი აქ გოგო არის ორსულად, ხო? რაღაცას თქვენ ატარებდით იდეას, შეიძლება რაღაცას, ну, გეშინოდათ, არ იცოდეთ გამომივა, არ გამომივა იქ საქმე, ხო? როგორ აი ვიღაცა შეიძლება გეუბნებოდათ, რომ აი რად გინდა შეიძლება ესეც იყო, ну, ან ეჭვი გეყარებოდა, თქვა, დაუშვათ რაღაცაში, აი რამდენად თქვათ ახლა ჩაივლის ეს საქმე, რაზეც მე ვფიქრობდი, ხო, შეიძლება გზას ეძებდით რამეს, თქვათ, იმისათვის, რომ დაგეშინოდეთ, რომ აი თქვათ სამსახურს ვნახავ, არ ვნახავ, ან რა მელოდება იმ სამსახურში, ну, რაღაც ეგეთი მომენტები, მაგრამ გამოდიხართ. ანუ როგორ არის, ისეთი ბედნიერები იქნებით და ისეთი გახარებულები იქნებით შედეგი, რაც გელოდებათ, აი უზომოდ, იმიტომ რომ თქვენ თითქოს აი როგორ ხართ, იცით, ანუ ეს დიდი ხანი გრძელდებოდა ეს პერიოდი, მაგრამ ის რაღაცნაირად უცბად გამოდიხართ, რომ აი ძალიან კმაყოფილი რო იქნებით, ბედნიერი იქნებით. ну, თუ დაუშვათ თქვენ რამეს ისეც აკეთებდით, რაც იქნება და ფიქრობთ, რომ აი მინდა რომ ხალხი გავახარო, თქვა, ანუ ეს სწორი მიდგომა, ვისაც ბიზნესი თქვა, აქვს და ეს ადამიანი ახლა მაქსიმალურად აი აქ იხარჯება სიტყვაზე, ხო, თავის საქმეში. ანუ მაქსიმალურად ზოგი თქვა შეიძლება იფიქრა, რომ აი ინტერნეტ სივრცეში მინდა გავიდე ბოლოს და არ ვიცი რამდენად მიმიღებენ მომეწონება, ხო? მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად აი თავს ავიყვან ხელში და მაინც გავალ დაუშვოთ, ხო? და ну, რაღაც მიიყვანთ ბოლომდე, ასე ვთქვათ, ანუ აქ მუშაობთ თქვენ და აქ უკვე გვაჩვენეს, რომ მიიყვანთ ბოლომდე. აქ შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად თქვენ ანუ ენერგიების მიხედვით, რაც არ უნდა, რითიც არ უნდა იყოს დაკავებული, აქ ექნება ძალიან დიდი ბედნიერება, შეიძლება თქვენი ოჯახისთვისაც კარგი იქნება, თქვენი შვილებისთვის კარგი იქნება, თქვენი სულისთვისაც კარგად იქნება და იმიტომ რომ ეს თითქოს აი აქაც ხო იყო სადღაც ხმალების რაინდი, ხო, აგერ არის. ხო, თქვენ ცდილობდით, ნახეთ აქ როგორი პოზიცია აქ არის რვიანი, მაგრამ მაინც ახლა ფიქრობდი რა გავაკეთო რაღაცა თითქოს, ხო, ხვდებით რა? ბევრი საქმე იყო და მე რითი არ დამთავრდა ეს ყველაფერი, ანუ იტყობა ბევრი საქმე გქონდა თქვენ მაგ სიტუაციასთან დაკავშირებით, ხო? მაგრამ ყველა ვარიანტში თქვენ ახლა მოიცადეთ ეს არ იყო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარტი როდეს, მე ძალიან რაღაც საჭიროებულია რა. ხო და თქვენ აი ნამდვილად ყველაფერს აი როგორც აი თქვა იწელებოდა, მე უცბად დაასრულებთ ყველაფერს და გაგეხარდებათ. ანუ რა სიტუაციაც არ უნდა იყოს, რაზეც თქვენ ნერვიულობდით, რაც ეხება სამსახურს, ბიზნეს, კარიერას და ასე შემდეგ. მიხვდეთ, ხო? აი ეს ფინანსები მოდით. так, მოიცადეთ, აბა ეს მე, ხო? ეს ავიღე, ხო? ხო, ანუ ასე გეუბნებიან, რომ ნუ გეშინია გამოხვალ ამ სიტუაციიდან რა, ეს მითითება ეგ არის, რომ არ დანებდე, არ ინერვიულ, კარებს აუცილებლად გააღებ, შენ გაქვს იმდენი ენერგია, რომ შენ შეძლებ. ეხლა ვნახოთ ფინანსები.
ნუ აქ შემიძლია გითხრათ, რომ აი ნახეთ კიდევ ხო, ეხლა კვერთხების მეფე, აქაც კვერთხების მეფე იყო, ხო? რო გვაჩვენებენ, რომ ნამდვილად შენ ეხლა რაც ეხლა შენ რაღაცა გააკეთე, უკვე შენს თქვათ საკონულის შესთავაზებ იმას, ხო, რა ვიღაცას ვისაც სჭირდება და დაგაფასებენ რა. აქ ფული შემოვა, შეიძლება даже როგორი მომენტი არის, იცით? სხვებისგან შემოვა ფული ვიღაცა შეიძლება, ზოგს შეიძლება მამაკაცი დაეხმარება, ზოგს შეიძლება თქვენი საქმიანობა დაფასდება დაუშვოთ, ხო? აი თქვენ ახლა აქ მუშაობდით, შეიძლება თქვათ ახლა ფიქრობთ გამოვა არ გამოვა, აქ იცით როგორი სიტუაცია კიდე ფულთან დაკავშირებით, ცოტა ფრთხილად იყავით. იმიტომ რომ როცა მაინც მე-15 არკანი როცა არის, აქ შეიძლება თქვენ ცოტა იოლი ფულზე ელაპარაკე, მაგრამ გამოდიხართ რაღაც ამ სიტუაციიდან, გამოდიხართ რაღაც მნიშვნელოვანი იყო, მნიშვნელოვანი მთლიანად ენერგია, ყველაფერი იქ იყო რა, ან იქნება, მაგრამ ნახავთ გამოსავალს ყველა ვარიანტში. ეხლა ნახეთ აქ რა ხდება. აუცილებლად თქვენ ან გექნებათ ნახეთ დამატებითი კიდე აი ნახეთ ქვენი ყველანი აქ ხანაერი ხუთიანი არ აქვს მნიშვნელობა ენერგიის მიხედვით მე გეუბნეთ თქვენ რასაც შესთავაზებთ თქვენ აი აქ ნამუშევარს ის გაიყიდება და ძალიან კარგად ანუ რაღაცას სხვისი ფული რა თქმა უნდა ეხლა ვიღაცა რაღაცას გადააგიხდის მაგრამ კიდე აი ეს ცოტას თავაზობს გადაგიხდიან ცოტა იცით როგორი იქნება სიტუაცია რომ ეს რაღაც არ მომწონს ცოტა მოიცადეთ არ მოტყუვდეთ რაღაცაში, გაიგეთ რა ხდება? დაფიქრდით. კარგად. თუ ვინმე გთხოვა თქვენ ფული, კარგად დაფიქრდით. ვიღაცა არ მოგატყუოს. აქ შეიძლება კიდე როგორი მომენტი არის, იცით? შეიძლება გითხრას ფული არა მაქვს. სინამდვილეში აქვს ფული. აი ეს იცოდეთ რა, თქვა დაუშვათ რომ ადამიანს ახლა ანუ ინტერესს გამოაჩენს, ხო? შეიძლება გითხრას რომ აი რაღაც ყიდვა მოგინდება სიტყვაზე, ხო? მაგრამ თქვენ კი და აქ კაცმა არ მოგატყუოთ გოგოებო რა, რაღაც ეგეთი თემა მოდის, რომ შეიძლება გითხრას რომ აი რაღაცას ყიდვა გენდოება და კაცი გეტყვის რომ ფული არა მაქვს მე და შენ თუ გაქვს შენ გადაიხადე. გაიგეთ რა ხდება და მე გაიგებთ რომ ქონდა. ან შეიძლება თქვათ ახლა რაღაც აი ეგეთი ინფორმაცია მოდის. აქ როგორი სიტუაცია იცით? კაროჩე დიდი ფული არავის არ ასესხოთ, მოდი ასე თქვათ, რომ მე თქვენ ძალიან განსხვავებში წახვალთ რა. არ ასესხოთ, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა გითხრას, რომ თქვათ ახლა მომეცი ფული და მე მოგცა, ან არა, კაროჩე რაღაცა წყვილია რა და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით რა. ფრთხილად იყავით რაღაცა ფულის გაცემაზე რა. იმიტომ რომ ასეც აქ არის, რომ ისე რა ქვია. ცოტა რაღაცა ის პოზიცია რომ რჩება თქვენთვის, ხო? ჯერ კარგად გადაამოწმეთ სიტუაცია, ყველაფერი, ხო? ყველაფერი გაიგეთ ჯერ და ბრძნულად მოიგეთ ბავშვით არ აყოთ თქვენს რაღაცა სურვილებს, მიხვდით? კიდე ფულზე რა არის? კარგი აბა გითხარით, კარგი. ხო, პრინციპში ახლა რა არის, იცით რაც გვეუბნებიან, რომ რაღაც ისე სიტუაცია კარგად უნდა დასრულდეს რა. უბრალოდ გვეუბნებიან, რომ ისე რა ქვია. ხო,
ხო, გაერკვევით თქვენ, აი ნუ დაფიქრდეთ რა, რაც თანხაც არ უნდა იყოს, მაინც დაფიქრდეთ. კიდე თუ თქვენ ნერვიულობდით, თქვათ, ბავშვებისთვის რაღაცა თანხები, ხო? მოგივათ ეს თანხაც რა, თქვათ, ფიქრობთ, რომ აი როგორ რანაირად რა, აი დიდი ხანი შევ ნერვიულობთ, მაგაზეც აუცილებლად გექნებათ წინს, აი კიდე მე-15 რას მეუბნები შენ. აი აქ თქვენი მოტყუება არ გამოვა, ნახეთ, აი არ გამოდის რა, გეუბნებით, თუ ვიღაცა მოუნდება თქვენი მოტყუება, გაიგებთ ადვილად და ნამდვილად, აი არაფერიც არ დაგემართებათ, ასე რომ თქვა, თქვენ ესა მიხვდებით რაღაცა ინტუიციას ჩართავ და მიხვდებით, რომ არა, არ ღირს. ან რამე შეიძლება შემოგთავაზონ ისეთი, რომ აი წამაგარი თემა, მოდი ფული ჩავდოთ ჩვენ და არ დაკარგოთ. ამიტომ ჯერ თქვენ ახლა კარგად ინფორმაცია გააზრეთ, ნახეთ და მერე თქვათ გააკეთეთ. მანამდე არა. ანუ იმიტომ რომ შეიძლება იყოს რაღაც ესეთ წინადადება, რომ უცბად აინტერესებთ, რა მაგარია რაღაცა და ეხლა ყველა ჩემ პრობლემას თქვათ გადაუწყვეტ და ჩემ ხალხსაც გავახარე, ბიჭებო, თქვენთვის აყურადღებოთ ხო საერთოდ ეგ არის და მაგრამ აქ ინტუიციას ჩართავ და თქვენ ინტუიციას დაუჯერეთ აუცილებლად რა. და ნამდვილად არ მოხდებით მაგ მახეში, არ მოხდებით, იცოდეთ. თუ თქვენ აქ კარგად გადაამოწმებთ სიტუაციას კიდე. კიდე თუ დაუშვათ რამე ფულს ელოდებოდეთ, იცოდეთ, რომ რაღაცა სიტუაცია შეიძლება იყო ისეთი, რომ თქვათ ახლა ну აქ ნახეთ, აქ შეიძლება რაღაცა პერიოდი ისეთი იქნება, რომ თქვათ ელოდებით რამეს, მაგრამ არ მოდის, თანხა შეიძლება გაგიჩერებენ ხელფასს, თქვათ, ну არ შემოვა, თქვათ. ან შეიძლება იყოს სიტუაცია, როცა გზავნის ელოდებით რაღაცა არ მოდის, მაგრამ უცბად მე წამოვა, აი ეს რა რაღაცა კი და ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი იქნებით და მე ანუ даже უფრო ვფიქრობ, რომ შეიძლება თვის ბოლოს აი რაც თქვათ ну ვერ იღებდით თქვათ, აი მე წამოვა რა, ეს შეიძლება სიტუაცია და მე წამოვა კი და ძალიან კმაყოფილი იქნებით. კი. ანუ კაი შემოსავალს აიღებთ თქვენ, უბრალოდ ძალიან გახარებული იქნებით, აი ძალიან გახარებული იქნებით, ძალიან სიამოვნები იქნებით, უბრალოდ შეიძლება იყოს აქ პატარა ცოტა სიტუაცია გაჩა, თქვა დაუშვით დასაწყისში ცოტა რაღაცა მომენტები ისეთი იყოს, არა, ну შეჩერება და რაღაცა, მაგრამ მე წამოვა. ანუ რაღაცა პრობლემას, რასაც თქვენ გაწუხებთ, იმას გავამკვიდრებით. კი. Так, всё, მოდით ახლა ურთიერთობაც ვნახოთ, ახლა ჩვენ რას უნდა მიაქციოთ ყურადღება ურთიერთობაში. ну აქ შემიძლია გითხრათ, როგორი სიტუაცია არის, იცით? გამოდიხარ თქვენ ძალიან მტკივნეული სიტუაციიდან, რომელიც თქვენ გაწუხებდეთ, აი სული გტკიოდეთ, გაიგეთ რაღაცა სული, გული აქ არის რაღაცა შეიძლება ახალი ურთიერთობა გამოგიყვანს, თუ რა ხდება მამაჩვენებს? რაცვლილება მოდის. დასრულდება აქ რაღაცა თქვენი ნერვიულობა ყველა ვარიანტში, აი თითქოს გული დაგიწყნარდებათ. რაც გაწუხებ და დასრულდება, ეს ყველაფერი სიმშვიდეს მოიპოვოთ თქვენს გულში რა. რაღაც პასუხებს მიიღებთ. თქვენ დამშვიდდებით, რაღაც არჩევანს გააკეთეთ, ანუ არჩევანს რაღაცას ვერ აკეთებდეთ და ну იყავით ძალიან ეხა ესეც კი, გააკეთებთ თქვენ, მიხვდებით რა უნდა და რა, როგორ. კი, გამოდიხარ ძალიან კარგ ენერგიებში, თქვენს თავს დააფასებთ, ну შენივრას ეს რა ხდება, დაგიბრუნდებათ. გოგო, ну ვიღაცას დაუბრუნდებათ, ადამიანი, რომელიც თქვათ, ახლა არჩევანს ვერ აკეთებდა და შეიძლება თქვენ მაგით დამშვიდდებით. კი, აქ რაღაცა შეიცვლება, რაღაც ბედი იცვლება, რა სიტუაცია იცვლება. შეიძლება რაც გაწუხებდა, რაც აი თქვათ, რაც ნერვიულობდით, თქვენ ვიზიც ნერვიულობდით, თქვენ მოვა და თქვენ შეიძლება დახმარებაც მოგთხოვოს რა.
ან აგიხსნის გეტყვის რომ ან გეტყვის მიმიღე უკან მინდა შენთან მინდა დამაბრუნე მინდა შენთან მინდა ნუ კი ბატონო აქ იყო ადამიანი ჩაკეტილი რაღაცა ხო იყო სიჩუმე თქვენ შორის ურთიერთობა არ ვითარდებოდა ადამიანი არ ჩდებოდქვენ ელოდებოდეთ მაგას ძალიან გულისტკენები მაგრამ აქ ადამიანი ბოლოს და ბოლოს გამოჩდება ეს დასრულდება თქვენი აი ეს ნერვიულობდა იმიტომ რომ ადამიანი მიხვდება რომ თქვენს გარეშე უზომოდ გულით სულით ტკივა და იმოქმედებს წამოვა ალბათ რა განაწყვეტილებას მიიღებს მიხვდება რომ თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის დაბრუნება იქნება აქ და ბედნიერება რჩება ну რჩება ეხლა რა არის იცით რომ ნუ ეწინააღმდეგებით იმას რაც უნდა მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში კი განულდით ну ნერვიულობთ ну რაც თქვენია მაინც თქვენთან იქნება რაც თქვენი არსად არ წავა რა მთავარი არ ენერგიულად არაფერზე არ ენერგიულად აი არანაირად თქვენი თქვენგან არსად არ წავა თქვენი ყოველთვის თქვენთან დარჩება მიხვდეთ ყოველ შემთხვევაში რაღაცა მტკივნეული პერიოდიდან გადავიხართ რა და სრულდება ეს რაღაცა მტკივნეული პერიოდი იმიტომ რომ ბოლოშიც ნახეთ აქ დასის ბოლოში ტრანსფორმაციის მერე რაღაცა მოდის თქვენ ცხოვრებაში კიდე შანსი ეძლევა ვიღაცას აქ კი სიყვარულის შანსი აქ ვიღაცასთან ექნება ახალი ურთიერთობა ვიღაცას და ეს მტკივნეული პერიოდი რომელიც გქონდათ დასრულდება უბრალოდ ეხლა ну თქვენ ახლა გეუბნეთ შენ კითხვა გაქვს მე რა გავაკეთო არაფერი არ უნდა გააკეთო იჯიქით ახლა და დაკავდეთ თქვენი საქმე რა ახალი ძალები ძალიან კარგად მიხედავენ ყველაფერს всё მოგიყევით ახლა იგივე სიტუაციებს მიყვებიან всё ჩემო სიხარულება ასეთი პროგნოზით მოგეწონათ გელოდებით მომწერეთ ახლა კომენტარებში და როგორც ყოველთვის გესურვებთ ბედნიერებას და ყველაფერს მხოლოდ